უკვე 10 წელზე მეტია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ჯავახეთში წმინდა ნინოს სახელობის ობოლ და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა პანსიონატი ფუნქციონირებს, სადაც 200-მდე ბავშვი ოჯახურ გარემოში იზრდება. ეს პატარები ეკლესიამ შეიფარა და მათ აღზრდა განათლებაზე ზრუნავს, თუმცა სამწუხაროდ ბავშვთა სახლი ცოტა ხნის წინ ცილისწამების ობიექტი გახდა. ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა მოამზადა რეპორტაჟი, სადაც აღსაზრდელები, მათი მშობლები, პედაგოგები და ბავშვთა სახლის ხშირი სტუმრები, საზოგადოებისათვის ცნობილი ადამიანები თავიანთ შთაბეჭდილებებს გაგვიზიარებენ. ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი. რამდენიმე დღის წინ მაია ილურიძემ გადაცემა სხვა რაკურში განაცხადა, რომ მისი შვილები საქართველოს საპატრიარქოსთან არსებულ ჯავახეთის წმინდა ნინოს სახელობის ობოლ და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა პანსიონატში რთულ პირობებში იმყოფებოდნენ. აღსანიშნავია, რომ ილურიძემ ბავშვები პანსიონატიდან 2012 წელს გაიყვანა. ერთ-ერთი მშობელი, ხალბატონი, რომელსაც სამი შვილი დღესაც ჯავახეთის პანსიონატში ჰყავს მიბარებული, ამბობს, რომ მაია ილურიძე მას გადაცემაში მისვლამდე დაურეკა და ჰკითხა, ქონდა თუ არა პრეტენზია ამ ბავშვთა სახლთან დაკავშირებით. პანსიონატის სამი აღსაზრდელის დედას ჩვენც გავესაუბრეთ, თუმცა მისივე თხოვნით არ ვასახელებთ მშობლის სახელსა და გვარს. მე ვიცი, რომ ამ სკოლაში ეს არ ხდება. არ ექცევიან ამ ბავშვებს ცუდად, იმიტომ რომ ხლა უფროსი გოგო ისეთი პიროვნება არის, რომ იმას რომ ვიღაცამ დაუყვიროს, იმაზეც კი მომიტანს ამბავს და მეტყვის 11 წლის. მაგრამ ისეთი ბავშვია, რომ არ ვიცი, აი ძალიან ისეთი ბავშვია, რომ არ დამალავს, ნამდვილად არ დამალავს. იცი რა, რომ იმ სკოლაში ხა ვიღაცა ბავშვს ცუდად ექცეოდეს, ნამდვილად არ დამალავს. ვეცადე, რომ ის ბავშვი იმ სკოლაში ყოფილიყო, რომ რეჟიმი ქონოდა იმ ბავშვს და თავისუფლად არ ყოფილიყო. აი ამის გამო მე ვიცი, რომ ამ სკოლაში ესეთი რაღაცა ნამდვილად არ მოხდება. იმიტომ თუ მოხდება, ამ ბავშვისგან უნდა გავიგო. სამი წელი ჩემი შვილები მან დარიან და ერთხელ მაინც იტყოდნენ, რომ აი დედა მე მასწავლებელმა დამიყვირა, ან მცემა, ან შეურაცხყოფა მომაყენა, არ არსებულია. მითუმეტეს მე რომ ეს ბავშვი მივიყვანე სკოლაში, მაშინ ზესტაფონის სკოლაში იყვნენ ეს ბავშვები, ეს საპატრიარქო სკოლა იყო, ზესტაფონში მივიყვანე. მერე გადაიყვანეს ნინოწმინდაში. როცა მივიყვანე ზესტაფონში, უთხარი მასწავლებლებს, ეს ბავშვი არის ძალიან ცელქი, არის ძალიან თამამი. და ძალიან აგთხოთ, რომ ცოტა მკაცრად მოექცეთ. მასწავლებელმა მე მას ემითხა, რომ არანაირი სიმკაცრის მე უფლება არ მაქვს. შემიძლია წნარად დაველაპარაკო, დავარიგო, მიხვდეს, რომ აქ არის სკოლა და უნდა იყოს წესრიგში. ხა მასწავლებელი რომ მაგას გეტყვის, რომ მე დაშჯის უფლებაც არ მაქვს, იმ მასწავლებლებს სემის უფლება როგორ ექნებათ მე ეს არ მისმის. ჩვენ სატელეფონო საუბარი ქონდა მაია ილურიძესთანაც. გამარჯობათ ხალბატონო მაია. გამარჯობათ. სულ დროს ხარ გერეკავთ ტელევიზიიდან გაწუხებთ. არა, რომელი? საპატრიარქოს ტელევიზია. დიახ. ხალბატონო მაია, იცით რა არის სიუჟეტს ვაკეთებთ ჯავახეთის პანსიონატთან დაკავშირებით და თქვენი ჩაწერა გვინდოდა. ტრანსპორტი ვარ ახლა და ამ ნომერზე რომ დაგიკავშირდეთ ეს საათში. დიახ, ხალბატონო მაია, საპატრიარქოს ტელევიზიიდან გიკავშირდებით, ისე ძალიან ახლა როგორ გესაუბროთ? უკმაყოფილოები ნამდვილად არ არიან. არანაირად არც მასწავლებლებზე ცუდს არ იძახიან პირიქით. უფროსი გოგო, რომელიც სწავლობს, ის არის ცოტა ნერვიული ბავშვი. და ცოტა ისეთი თამამი ბავშვიც იყო და რაც მაგ სკოლაშია ძალიან გამოსწორებულია. უფრო რეჟიმშია ჩამდგარი, უფრო მეტის დილობა აქვს მიღებული, საჭმეს არ შეჭამს, რომ მამაო ჩვენო არ თქვას. სასიხარულო ემოციები კი აქვთ ხოლმე, ეკლესიაში წასვლა, ღონისძიებები აქვთ, იქ კომპიუტერს სწავლობენ, აი ყველანაირად უფრო შემართებული ბავშვები არიან. საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული წმინდა ნინოს სახელობის ობოლ და მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა პანსიონატი 2004 წელს უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორეს ლოცვა-კურთხევით დაარსდა. პანსიონატის ხალთელმა მთავარეპისკოპოსმა სპირიდონმა ერთ დიდ ოჯახად დაქცია. ყველაზე რთულ პერიოდში მოუწია მღვდელმთავარს დიდი საქმის განხორციელება, თუმცა დიდი შრომის ფასად უწმინდესის კეთილწამოწყებას მალევე შეასხა ხორცი. ღვთიურთავარმა წლების განმავლობაში მრავალი წინააღმდეგობის მიუხედავად შეძლო ღვთისანაბარად დარჩენილი პატარებისთვის ყოველდღე დღესასწაულად ექცია. სწორედ აქ არსებულმა თბილმა გარემომ ნინოწმინდის ბავშვთა სახლის თითოეულ ბინადარში დიდი სიყვარული და განსაკუთრებული იმედი გააღვიძა. Thank you.
პანსიონატი დღეს 200-მდე ახსაცდელს ითვლის. თითოეული მათგანისთვის აქ კომფორტული გარემოა შექმნილი. Მოზარდა უმრავლესობა იქვე არსებულ სკოლაში და სხვადასხვა წრეებზე დადის. სხალთელი მთავარეპისკოპოსი სპირიდონი პანსიონატის თანამშრომლებთან ერთად არაფერს იშურებს, რომ მათი ახსაცდელები საქართველოს სრულფასოვან მოქალაქეებად იქცნენ. წლის ვიწები აქ 12-13 წელი. აქ არის ძალიან კარგი მდგომარეობა, ყველანაირი კარგი მდგომარეობა. ვსწავლობთ აქ, სვავ, ჯამთ, ყველანაირად გვივლიან. მე 5 წლიდან 16 წლამდე გავიზარდე პანსიონატში, ანუ 11 წელი ვცხოვრობდი აქ და დღემდე ვმუშაობ აქ. მაქვს ძალიან დიდწლიანი ურთიერთობა პანსიონატთან. ძალიან კარგი აღვიზარდე. არნერ დაძაბულობა არ ყოფილა, არნერ ცოდი სიტუაცია არ ყოფილა პირიქით. ისეთი კარგი სიტუაცია იყო, ისეთი გარემო იყო, რომ ესეთი გარემო დაძაბულობა გარეთ ძალიან ბევრს არ აქვს. 2010 წლიდან ნინოწმინდის პანსიონის ბავშვთა სახლიდან შემოგვიყვანეს, თავიდან 56 მოსწავლე იყო და დღესდღეობით მათი რიცხვი უკვე 145-მდე. ბავშვებს აქვთ ყველანაირი პირობა და იმაზე კარგი პირობა ვიდრე ოჯახის ბავშვებს შექმნილი იმისათვის, რომ იყვნენ, განვითარდნენ და ასე შემდეგ. ჩემი შვილებიც ამავე სკოლაში დადიან და მეგობრობენ ამ ბავშვებთან. და გარდა იმისა, რომ სკოლაში აქვთ ურთიერთობა, სკოლის შემდეგაც პრაქტიკულად მთელ თავის თავისუფალ დროს ბავშვთა სახლში ატარებენ, ესე ვთქვათ, თავის მეგობრებთან და რა ვიცი, ისინი ძალიან კმაყოფილები არიან, როგორც კოლექტივით, როგორც პირობით და აბსოლუტურად ყველაფრით. ამ სკოლაში მუშაობის დაწყებიდან მაქვს ურთიერთობა რა თქმა უნდა ბავშვებთან და პანსიონთან. საჭიროების შემთხვევაში მოვდივართ პანსიონში და უტარებთ ხოლმე დამატებით მიცადნეობებს. ამასთან დაკავშირებით რაც შემიძლია ვთქვა, რომ პირობები არის იმის, რომ მასწავლებელი შემოვიდეს პანსიონში, დამატებითი მიცადინებები ჩაატაროს და ყველანაირი პირობა ექნებათ ბავშვებს განათლების მისაღებად. ანუ ამას ესენი რამდენად გამოიყენებენ, ეს უკვე მათია დამოკიდება. ბავშვებს აქვთ საშუალო აკადემიური მოსწრება, ყავს წარჩინებული მოსწავლეებიც, ისინი სისტემატურად იღებენ სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობას, განათლების სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსებში და ამ კონკურსებში აქვთ საკმაოდ მიღწევები. ბავშვები საკმაოდ გახსნილები არიან და თუ რაიმე პრობლემა აქვთ, ვფიქრობ, რომ აუცილებლად იტყვიან ჩვენთან, მაგრამ ამის შესახებ არანაირი პრობლემა გულისკივილი არ გამოუხატავთ. უღრმესი მადლობა მინდა გამოხატო პანსიონატის ხელმძღვანელობის მიმართ, რადგან ჩემი სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, 4 წელია უკვე ჩემი შვილები იქ იზრდებიან და არ ვიცი, არის საუკეთესო მდგომარეობა და საუკეთესო პირობები. არც დედას არ ემეტება თავისი შვილი, რომ თქვა, ცუდ პირობებში იყოს. წინასწარ შევათანხმე ეს მე ხელმძღვანელობასთან, ნახე გარემო. კარგად ვიცნობ მე
გავიცნობ ჯერ კიდევ სისტაპონში ბავშვთა სახლის პედაგოგებს და ბავშვების დამოკიდებულებას ერთმანეთთან და შემდგომში ნინოწმინდაშიც ბევრჯერ ვიყავი და მე ვნახე სულ სხვა გარემო. რთულია რა თქმა უნდა ბავშვი უქნა ოჯახური გარემო, მაგრამ ის რაც არის, რაც მე ვნახე, იშვიათია და აი განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს აღზრდილებს, აღსაზრდელებს და აღზრდელებს. მეუფე სპირიდონის დამოკიდებულება და თითოეულ ჩვენთაგანის დამოკიდებულება ყველას კარგად მოიხსენება, რომ არის ძალიან ჯანსაღი, სულიერად ამაღლებული მომავალთაობების აღზრდა. ეს ადამიანები აკეთებენ ძალიან დიდ საქმეს. საშვილიშვილო საქმეს აკეთებენ და მე ვფიქრობ, რომ მათ გვერდში დგომა მხარდაჭერა ჭირდებათ და არა დაუშვათ რაღაც მიზეზების, უსაფუძვლო მიზეზების მოძიება და მოძებნა. ამ ბავშვებსო პატრონი ყავთ, აი რა გითხრათ, ეხა ისეთის ნეობრივი საფუძველი აღზდის, ისეთი მატერიალური პირობები ამ ბავშვებს რო აქვს, ნამდვილად ვიტყვი, რომ ალბეთ ახლა რამდენ პროცენტს, ეს სულ 80-90% ალბათ არ აქვს საქართველოში. მე პირადად არაერთხელ გახდით ბავშვთა პანსიონატში. მე მინდა ამზელების დამოკიდებულებაზე ვისაუბრო, იმ ფაქტებზე ვისაუბრო, რაც პირადად ჩემი საკუთარი თვალით ვნახე და ახთოვანებას ვერ მალავდი იმასთან დაკავშირებით, რაც იქ დავინახე. ეს იყო აბსოლუტურად უზრუნველყოფილი მატერიალური პირობების შექმნილი და განსაკუთრებით აღსანიშნავი ის ურთიერთ დამოკიდებულება, რაც აღმზდელებსა და აღსაზრდელებს შორის იყო. ესეთი ლამაზი ურთიერთობა, ესეთი გულღია დამოკიდებულება, ესეთი თბილი ურთიერთობა გაოცებული ვარ, არ შეიძლება მსგავსი ასეთი ცილისწამება წამოვიდეს და მე ამით ხომ შეურაცხყოფა თავად იმ აღსაზრდელებს, იმ ბავშვებს მიადგათ. შეუძლებელია თუ კი ბავშვი წნეხის ქვეშ არის, ფსიქოლოგრად ის არ გამოავლინოს. ამ ბავშვებს მსგავსი არაფერი არ ეტყობათ. მათ თვალებში სიხარულია, მათ თვალებში ღიმილი არის, მათ თვალებში მხიარულება არის. ისინი მე ჩემი ყურით მომისმენია, როგორ მიმართავენ დედობით აღმზრდელებს. აი მათი დამოკიდებულებებით, ამ ბავშვების სითბოთი, სიყვარულით, მათი ღიმილიანი და გაცისკროვნებული სახეები სწორედაც იმის საშუალებას იძლევა, რომ ისინი ჩემი და ჩვენი მეგობრებიც არიან. სწორედაც აი ამ სითბომ, აი ამ ურთიერთობებმა ამ ბავშვებთან პირადი ურთიერთობებიც კი ჩამოგვიყალიბა და ჩვენი ამხანაგები და მეგობრები არიან. იქ ჩვენ აღმზრდელებს ყავდა, მათთან ქონდა ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულება. ისინი არანაირად სულად არ გვექცეოდნენ. იქ არის ისეთი ურთიერთდამოკიდებულება და სიყვარული, რომ აღსაზრდელი ბავშვები აღმზრდელებს დედასაც კი ეძახიან. რაც შეეხება იქ მდგომარეობას, გარემო არის ძალიან მშვიდი, წყნარი, ბავშვებს აქვთ ყველანაირი შესაძლებლობა იმის, რომ განვითარდნენ, სრულყოფილი ადამიანებად ჩამოყალიბდნენ. გავიზარდე აღნიშნულ პანსიონატში, დღეისათვის მომეცა საშუალება იმისა, რომ მე სწავლა საპატრიარქოს უნივერსიტეტში და ვსწავლობ განათლების ფაკულტეტზე მეორე კურსზე. იქ ძალიან კარგად არიან ბავშვები, მშვიდ გარემოში იზრდებიან, ყველანაირად არიან უზრუნველყოფილი, ანუ სწავლობენ და ყალიბდებიან ადამიანებად. სახოლობდი 10 წლის განმავლობაში უშუალოდ მიწევდა ბავშვებთან ურთიერთობა. როგორც წირვების ხრივ, ასევე შევდიოდი ყოველ ჯგუფში. ყოველ მათგანს ფიზიკურად ხედავდი და ჩემს თვალწინ იყვნენ და ჩემს თვალწინ იზრდებოდნენ ამ 10 წლის განმავლობაში და მსგავსი ესეთი შემთხვევა შეუძლებელია ფიზიკურად არასდროს. მე 6 წლის განმავლობაში ვიზრდებოდი ამ აღნიშნულ პანსიონატში. ეს ამ პანსიონატში შესახებ შემიძლია თქვა ის, რომ ეს არის ერთი დიდი ოჯახი, რომელშიც მე გავიზარდე. აქ ყველაფერი უზრუნველყოფილები არიან ბავშვები. მატერიალურად სწავლის ხომ ყველა პირობები არის გართობისათვის, სწავლისათვის და არ ვიცი ყველაფრისათვის. ჩემთვის მართაც აღმაშფოთებელია ის, რაც ტელევიზიით ისმის, თუნდაც იმ ბავშვების მიმართ და იმ პანსიონის მიმართ, რადგან ეს სიმართლეს არ შეეფერება, რომ იმ სკოლაში არა აქვს არავითარ ძალადობას ადგილი და პირიქით კიდე ერთხელ ნებისმიერი მათგანი და ნებისმიერი ტელევიზია თუ დაინტერესდება და მივა და უკეთ შეისწავლის, ნახავს, რომ მართაც იქ ბავშვებს ყველა პირობა აქვთ იმისათვის, რომ კარგად ისწავლონ და ამის დასტურია თუნდაც ის, რომ იქ აღზრდილი ბავშვები თვითონ ჩვენთან ასწავლობენ შემდეგ სკოლაში, აი აქ აგზალებენ სკოლას ემზადებიან ერთიანი ეროვნული გამოცდილებისათვის. მართლა ძალიან მადლიერი ვართ მე უფის, რომ ასე მშობლიურ გარემოში, ასე დიდ სიყვარულში ყავს ბავშვები. განსაკუთრებით გამოვყოფ ბავშვების მიერ წარმოდგენილ ღონისძიებას. უდიდესი პატრიოტიზმი, უდიდესი სიყვარული სამშობლოსადმი, უდიდესი ერთგულება და ურთიერთობა, თვითონ ბავშვების ერთმანეთთან დამოკიდებულება
ერთადერთ შთაბეჭდილებას ტოვებს უცხო ადამიანის წინაშე, რომ ისინი არიან საუკეთესო პირობებში, საუკეთესო გარემოში. როგორც აქ ექცევიან ამ პანსიონატში ბავშვებს, როგორც აქ უვლიან, მე მგონი არსად არ უვლიან ისე ბავშვებს. არსად ისე კარგად არ ექცევიან ბავშვებს. არსად არ არის, მე მგონია, ისეთ პირობებში ბავშვები, როგორც აი იქ არიან იმ პანსიონატში. მად რაც შენობებია და აქ რაც არის შენობები, სულ ეს ჩემი დამოტავებით ხშირად მიძებს იქ ჩასვლები ამ ბავშვებთან, ძალიან ახლოს ვარ. ამ ბავშვებთან და ხო დამოკიდებულები ვიცი. მაგ ბინები ისე კარგად არის გარემონტებული, ნეტა მასე სხვას კონდეს მაგ ბინები, როგორც მანდარი. დიდი ტელევიზორები დიაგონალებში 90-ზე ნაკლები არც ერთი არ არის. ყველაფერი მოწყობილობა იქ არის და მასეთი რაღაცა მე არ გამიგონი. ეს არის სუფთა წყლის ავანტიურა. ნინოწმინდის ბავშვთა თავშესაფარში ორჯერ მიმყოფებოდი. ინტერიერი არაჩვეულებრივი, ურთიერთობა არაჩვეულებრივი. მათთან ერთად გიახელით საჭმელს ბავშვებთან ერთად აშკარად მოყოფილი დავრჩი. ამ ყურადღებით, რაც სისუფთავე იქნება თუ ბავშვების ჩაცმა, მათი განათლება, მათი მომზადება. მე ვფიქრობ დამოკიდებულება აღსაზრდელების, იგივე ვთქვათ, პერსონალთან მიმართებაში იყო ძალიან მაღალი სიყვარულის ნობით ახსავსე, ჩემი შეხედულებით და იქ ნახულით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი პანსიონები მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ახალგაზრდა თაობის წესიერად აღზრდაში და მისაბაძია ჩემი აზრით აღნიშნული მიმართულება. მესულ ვიცინოდი წინა წლებში, ვერც უბედავდი ამას. მაშინ მეუფეც არისო, мама გრიგოლი იყო, მერე მეუფე გახდა. ვეუბნებოდი, მეუფე როგორ შეიძლება ამდენი ბავშვის თითეულის ანალიზიც კი იცოდე და ამირეკავდა კანტონოციისან. აი დღეს ვთქვათ ამას, აი ცილა აქვს ამდენი შარტში, X-ში ამდენი აქვს და რა ვქნა ესეთი რაღაცა. რა თქმა უნდა, მათ თავიანთი სისტემა აწყობილი, სამედიცინო სამსახური, სახელმწიფო სტრუქტურები ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ძალიან აქტიურად ჩაერთნენ და ძალიან დიდ დახმარებას უწევენ. გარდა იმისა, რომ მათ ეს რაც მათი უფლებამოვალეობაა და რაც გაწერილია სახელმწიფო სტანდარტით, გარდა ამისა ის ადამიანური გულისხმიერებით, სახელმწიფო სტრუქტურებით, სახალხო დაცვის სამსახური, ისეთი ერთი გუნდივით ავარ შეკრული. ის რომ აი ჩვენ ბავშვთა სახლებში არის თავისი რეჟიმი, შინაგანაწესი და ცხოვრების წესი, ეს სულ ყველაფერი იქნა შემოწმებული ჯერ ამ წლის დასაწყისში ჯანმრთელობის შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს კომპლექსური ჯგუფის მიერ დეტალურად იქნა შემოწმებული იქ მარტო სანიტარული რეჟიმი, არის თუ არა ლიცენზირებული, ვინ არიან აღზრდელები, როგორ მიმდინარეობს აღზრდის პროცესი, ეს უყველაფერი იყო კომპლექსურად შემოწმებული. სასწაული ის არის, მეგობრებო, რომ იქ მარტო ის სახლი კი არ არის ბავშვებისთვის. საოცრად ჩაცმულები, საოცრად გამოიყურებიან, კეთილგანწყობილებიანები, ცეკვავენ, მღერიან და არის მოკლედ აი ცოცხალი საქართველო. ხოდა ამას ახლავს ძალიან სასიამოვნო განწყობილება თვითონ მათგანში. ესე იგი, როდესაც იქ ვიყავით და რომ ცეკვავდნენ, რომ მღეროდნენ და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, თვითონ სულ მომღიმარეები არიან აბსოლუტურად. ესე იგი, ღიმილი არის ძალიან ისი ბოლო ხანებში ნაკლებად საყურადღებო საქართველოში. აი ესეთი ხალხია. ჩვენ ძალიან ცუდად ვეგიდებით ერთმანეთს, რა გაგებით. თვითონ კაც უჭირავს ბარი და მარხავს თავის სახელს. თავის სახელს რო დამარხავს ფულის გულისთვის და თანამდებობის გულისთვის, მერე მეორე კაცის სახელს ანადგურებს და ვარტ ამ ერთმანეთის, ესე იგი, სახელების, ესე იგი, საოცარ სასაკლაოზე. და ჯობ სახელისა მოხვეჭა ყოვლისა მოსახვეჭელისა და ჩვენ, ესე იგი, რას ვაკეთებთ, ესე იგი, ერთმანეთს უსწრებთ სახელებს და არის გახდა საქართველოს სახელების სასაკლაო. მე სამჯერ ვარ ნამყოფი იქა და ისე რომ ღამის თევითაც და ვრჩებოდი რამოდენიმე დღე.
მე ძალიან კარგად გავეცანი ამ სხვადასხვა ასაკის ბავშვებთან მქონდა შეხვედრები. ძალიან ბევრ მასწავლებელს შევხვდი და აი სრული პასუხისმგებლობით შემიძლია განვაცხადო, რომ მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ საქართველოში აი ესეთი რაღაცა არსებობდა დღეს. რომ აი ესეთი მზრუნველობა, ესეთი არაჩვეულებრივი ყურადღება, ესეთი სითბო, ესეთი ქრისტიანულ წესზე აღზდა ამ ბავშვების და სწავლება თვითონ, ძალიან კარგი სწავლება. საოცრება, რაც იქ მეუფე სპირიდონმა გააკეთა, მე მაგალითად არ მეგულება. აქ საქართველოში კი სხვაგანაც არ მეგულება, ხა სადღაც-სადღაც ნამყოფი ვარ. აი ეს არის სანიმუშო დამოკიდებულება, ეს არის უწესიერესი, უპატიოსნესი აღზდა ბავშვების. ეს არის მომზადება ნორმალური, კარგი მოქალაქეების ჩვენი ქვეყნისათვის და მე არ ვიცი, აი რა შეიძლება კიდე მეტი იყოს. ყველაფერს სწავლობენ, ყველაფერს. აი კარგვიდან დაწყებული და მათემატიკით დამთავრებული, სულ ყველაფერს. და არაჩვეულებრივი გარემოცვაა შექმნილი. აი პირველად იქ რო ჩავედით, პირველად კი რამდენიმე დღე ვიყავით. აი ხა რამაზე იყო ლაბარაკი შენგელიაზე, მე და რამაზე უფრო ერთად ვიყავით ხოლმე და რა. ცრემლი არ შეგშობია. ჩემი შეგვიძლია. სიამოვნებისას. იმიტომ რომ მსგავსი ხა ჩვენ ბევრი საუბარი გქონდა. ოჯახები ესე ვერულიან, ბავშვებს იქ რომ მოვლილი ნახ. მე რა ჩემზე ძალიან იმოქმედა, რომ აი შორიდანაც ვაუყურებდი ეს ქუთაისახურები. ბავშვები ესეოდნენ როგორც თაფლის კილას. ოცნებდნენ, ეხოთ შინაურები არიან. ისინი ოჯახში არიან. მოწყობილი არიან არაჩვეულებრივად. იცით რა შენობებია? ამ ბავშვებსაც საცხოვრებლები აქვს უყალას, როგორ აცვიათ? რა სუფთათ აცვიათ? რა ლამაზათ აცვიათ? და ის დამოკიდებულება, ყველაზე მთავარია დამოკიდებულება, აი ოჯახური. ნახე ბავშვების არაჩვეულებრივი ჩართულობა ყველა იმ სფეროში, რომელიც დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ჩვენში, როგორც სიმღერამ, ცეკვამ, პატრიოტულმა განწყობამ, საოცარი პოეზიის საღამო გამართა და ამაში უშუალოდ თვით ამ სახლის ახსაზდელები მონაწილეობდნენ. სულ პატარებია 3-4 წლის ბავშვები, ვიდრე 15-16 წლის მოსწავლეებამდე. ეს ბავშვები ძალიან დიდი პატივისცემით, სიყვარულით ექცეოდნენ მასწავლებლებს და მასწავლებლებიც როიდნენ ჩვენთან პატარებს, რომ კარგად დაენათ ხელში და ისინი ჩახუტებული იყვნენ ეს ბავშვები. შემდეგ ჩვენ ძალიან გვაინტერესებდა თუ როგორი სამზარეულო ჰქონდათ. თანამედროვე დონეზე ძალიან ის სისუფთავე მზარეულებიც, ის კერძებიც საუკეთესოდ შეკაზმული და ძალზედ გემრიელი, მათთან ერთად ბავშვებთან ერთად ვისაუზმეთ ჩვენ. იქ არის უდიდესი სიყვარული, ყურადღებიანობა თვითონ მომსახურე პერსონალებთან, პერსონალების მიერ დამოკიდებულება ამ ბავშვებთან. რაღაცას სასწაული არ შეიძლება ცნობების გარეშე ამას უყურო. ეს არის რაღაც არაჩვეულო, იმათი კმაყოფილება კიდევ. და რაც შეეხება საკვებთან დაკავშირებით, მე იქ რაც ვნახე, მე პირდაპირ არ ვიცი, არ მეგულება სადმე ტკვების ობიექტი ისეთანი მომსახურება იყოს იქა. ასე რომ მე ეს ჩანაწერი მართალი გეცნოთ, მე არ მინახია, მაგრამ მითხრეს, რომ ასეთი რაღაც გადაცემა იყო. გულახდილად გეტყვით, რომ ყველაფერი ასე მოწესრიგებული ნეტა ყველგან იყოს. მე იმდენად მომხიბლა ამ ბავშვებმა, რომ ვიფიქრე კიდევაც ერთი ჩირეწლოვანი ბავშვი მეშვილებინა, მაგრამ მე დიდი ფიქრის შემდეგ იმ დასკვნამდე მივედი, რომ ჩემ ოჯახშიაც ისე ვერ მოულიან ამ ბავშვს და ისე ვერ აღდიან, როგორც იქ იზრდება. ჩვენ უყურეთ მათ კონცერტებს, მათ სიმღერებს, მათ ლექსებს და და მოგახსენოთ, არა არ ესე იგი გულსუსტი და ისეთი კაცი, მაგრამ ცრემლებს ვერ ვიკავებდი და ერთი საათი, ორი საათი ვდიოდი. არა ცრემლით, არამედ ცრემლები ვდიოდა ერთი სიტყვა. ეს იყო ჩემი სიხარული ცრემლები.
აქ ბავშვები მოსიყვარულე სახეებითა და სიხარულით ანთებული თვალებით გამოირჩევიან და ალბათ ასეც უნდა იყოს, რადგან მათ იმედს სხალთის მთავარ ეპისკოპოსი სპირიდონი კეთილი ადამიანების თანადგომით 10 წელზე მეტი ამართლებს.